იმ ღამის შემდეგ დაახლოებით ერთი კვირა გავიდა. ბიჭუნა იხსენებდა, როგორ უყურებდა დემონის საშინელი თვალებით, პირიდან კი დორბლის დიოდა. ჯეიკი არავის უსურვებდა ასე ახლოდან ამარსების დანახვას. ამის შემდეგ ურჩხული ტყისკენ წავიდა. იმ დღის შემდეგ ბიჭუნას ის აღარ უნახავს. სიმართლე რომ ვთქვათ, მას ეგონა, რომ გოგრის თავიანი მოქმედებას მალევე დაიწყებდა. მაგრამ უკვე ამდენი დრო გავიდა და არაფერი ხდებოდა. ყველა მისი მტერი ცოცხალი და ბედნიერია. იქნებ მისთვის ფოტოები უნდა მიეცა. არა, არა, რა სისულელეა, გამომძიებელი ხომ არაა. იქნებ მათი პირადი ნივთები უნდა მიეცა. კიდევ რამდენიმე დღე გავიდა.